ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო ქართულ გუშემატკივარს, რომ აი ამ ხალხს მინდა ყველაზე დიდი მადლობა მოუხადო იმისთვის, რომ ქართულ რაგს ბალეშიკობენ და პირადად მე მინდა აი გრძნობ ყოველთვის და ყოველ წამს გრძნობ და ეგენი ვარ იყვნენ აი ძალიან ბევრ რაღაცაში მეხმარებენ ისინი, რასაც მსახურებ ორი იმდენს სიყვარულს ძმობ უბრალო ხალხის რა და მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო ამას და მინდა უთხრა, რომ ყოველ ფეხსაბჯენ მათ გვერდში დგომას გრძნობ რა.